ჩვენ გავიგეთ მე პირადად ბლეკჯეკის ხევადი სასუქის შესახებ, რომ ეს ძალიან უხდება მცენარეს და გადავწყვიტე, რომ შემეტანა ნიადაგში და შევიტანე დაახლოებით 15 დღის წინ ნიადაგში ბლეკჯეკი. ეს პირველი ეტაპი და ახლა მეორე ეტაპი გვაქვს. ბორდოს 3%-იანი ხსნარით ვამუშავებთ თხილის პლანტაციას რა. და ეს პროცესი გვაქვს ახლა, რომ უნდა გავხსნათ აქ 3%-იანი ბორდოს ხსნარი, მულტიმასტერს ვამატებთ წეპოვნებისთვის და შევწამლავთ ამ თხილის პლანტაციას. და იმედი გვაქვს, რომ შედეგი გვექნება. მოგახსენებთ, რომ ბორდოს ნარევს, 20%-იან ნარევს 3 კილოგრამს ხსნით 100 ლიტრ წყალში. ვამატებთ 100 გრამ მულტიმასტერს და ვიწყებთ პლანტაციის დამუშავებას ამ ხსნარით. არის პირველი შეწამვა, რომელიც თებერვლის ბოლომდე აუცილებლად უნდა მოხდეს. მეორე ეტაპი იქნება 15 მარტიდან, უკვე სხვა წამლებით დავამუშავებ აღნიშნულ პლანტაციას. ჩვენთან სამეგრელოში გავრცელებული არის ზუგდიდის სახეობის თხილი, ასე ეძახიან რა. 90% ეს თხილი არის ჩვენთან სამეგრელოში და აღნიშნული თხილის პლანტაციაც ზუსტად იგივე ჯიშის არის. ძალიან დიდი შრომატევადი გახდა თხილი ამ ბოლო პერიოდში. ადრე ჩვენ ამას დავრგავდით, ცოტას გავასუფთავებდით და არავითარი შეწამვლა შედეგი ჰქონდა გადასარევი, მაგრამ ბოლო წლებში უკვე ავამყოფებმა იმძლავრა, როგორიც არის ტყიპა, ხარაბუზა, ნაცარი, სიდამპლე და ემატა ამას. და საჭიროებს მოვლას ჩამ ქიმიკატებით დამუშავებას და ამ სამუშაოებს ვაწარმოებთ ჩვენ ახლა ამ ჩვენს პლანტაციაში. ჯერ ბლეკჯეკი შევიტანეთ ნიადაგში, იმიტომ რომ ჩვენი ნიადაგი არის მჟავე ნიადაგი, საერთოდ დასავლეთში, სამეგრელოში. დავამუშავეთ ხევადი სასუქი ბლეკჯეკით, შევწამლეთ ბორდოს 20%-იანი ხსნარით და შემდეგ ეტაპებსაც გავაგრძელებთ. ესე იგი იქნება აი აღნიშნული ავამყოფობების საწინააღმდეგო შხამქიმიკატებით დამუშავება, ტყიპა, ხარაბუზა, სიდამპლის, ნაცრის და შედეგი იქნება 100%-იანი, ვარ დარწმუნებული ამაში.